მიძია გადავინაცოთ უკვე აჭარაში, სადაც ლევან ვარშალომიძე მივიდა, მან მისცა ხმაწე განდიანა ტრაპაიძემ ყოველას ერთად კიდევ ერთხელ შეგვახსენა რამდენად ცხელია აჭარაში პოლიტიკური სიტუაცია. აი ახლა ვხედავთ კადრებს, როგორ შევიდა ხმის მისაცემად აჭარის ყოფილი მეთაური და როგორც ვიცით, მან დიდი კომენტარი არ გააკეთა, მაგრამ პატარა განცხადება გააკეთა ჟურნალისტებთან, შეგვიძლია ეს მოვისმინოთ. ერთი საათია, რაც დაწყებულია და უკვე უამრავი საჩივარია დაწერილი. ძირითადი პრობლემები გვაქვს რეგისტრატორებზე, ძირითადი პრობლემებია დაფიქსირებული უბნების ჯეროვნად გახსნაზე, არადროულად გახსნაზე. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ყველამ ერთად მივიყვანოთ ეს პროცესი ბოლომდე. ამ არჩევნებს ჩვენი მიზანია, რომ ჩატარდეს მშვიდად, დემოკრატიულად, ქართველი ხალხი და აჭარის მოსახლეობა იწყვის თავის სიტყვას. დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში, იწყება საგანგებო ბრიფინგი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში და ჩვენ თავთან ბრიფინგს პირდაპირ ეთერში ანანაც